თითქმის 20 წელია მაყვალა ხორბალაძე ყოველ დილით ამ გზას გადის. თბილისიდან მომავალი მატარებელი გორში ჩერდება. მატარებელი მიდის მუსიკოსი კი გზას მუსიკალურ სკოლამდე ასე ფეხით განაგრძობს. მე რეიწება გაკვეთილები, მოსწავლეები. თუმცა მანამდე გზა უფრო დიდი იყო. ჯერ თავად იყო ვანო მურადელის სახელობის მუსიკალური სკოლის აღსაზრდელი, ხოლო მისი პედაგოგი ნიკოლოზ ბახტაძე. შემდეგ თბილისის მუსიკალური სასწავლებელი და კონსერვატორია. თავად პედაგოგად კი მაყვალა ხორბალაძე უკვე 55 წელია მუშაობს. მაყვალა ხორბალაძეზე შემიძლია ორიოდე სიტყვა ვთქვა. ჩემი ბავშვობის მეგობარია. ერთ მერხზე ვიჯექით. განსაკუთრებული მონაცემები ბავშვობიდანვე გამოავლინა. ძალიან ცოცხალი იყო. მერხებს შორის დარბოდა, მაგრამ ეს არ უშლიდა ხელს, რომ კარნახი პირველს დაეწერა. ყველას ყურადღებას იქცევდა, აი რაღაცა გამორჩეული იყო თავიდანვე. Ну, ალბათ ეს კიდევაც გამოჩნდა მომავალში. და იყო შრომის მოყარე სხვათა შორის. არასოდეს არავითარი წვეტილობა არ აქვს ცხოვრებაში, რომ მოდუნებულიყო. აი ეს ძალიან დასაფასებელია, ძალიან თავმდაბალია. ისე იგი მუსიკა მაგისთვის არის სულიერება. თავარი ჟანგბადი. სულხან სინძაძის სახელობის კურს დამთავრებული ვარ და ქალბატონი მაყვალა იყო ჩემი პედაგოგი. კურსის ძალიან საყვარელი პედაგოგი სხვათა შორის ჰარმონიას და სოლფეჯიოს გვასწავლიდა. დღეს შემოქმედებით საქმიანობას ერთად ვეწევით და კოლეგები ვართ. და აგრეთვე გაგრძელდა ჩვენი ურთიერთდამოკიდებულება ძალიან დადებითად. ძალიან გვიყვარს და ვაფასებთ. წარმატებული პედაგოგია, არაჩვეულებრივი ნიჭით დაჯილდოებული ქალბატონი, რომლის სიმღერები არ ვიცი, ჯერ მარტო პატრიარქისადმი აქვს მიცნული იმდენი სიმღერები, რომ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ მის ნიჭსა და შესაძლებლობას. ახლა შევეხები მის პედაგოგიურ მოღვაწეობას. მართლაც გამორჩეული პედაგოგია. მისი მოსწავლეები თითქმის ყოველ წელს მონაწილეობენ როგორც საქართველოს ასევე საზღვარგარეთის კონკურსებში და ფესტივალებში. მყავდა პედაგოგი ნიკოლოზ ბახტაძე, სკოლის დირექტორი იყო და ჩემი პედაგოგი, რომელმაც დამაკვალიანა, გზაზე დამაყენა და ძალიან ბევრი უნიჭიერესი ბავშვი გამოზარდა და შეაყვარა მუსიკა. მე იმას ვერაფრით ვერ გადაუხდი, იმ ამაკს, თუ არა იმით, რომ აი ესეთი საოცარი ნიჭიერი ბავშვები აღმოვაჩინო და პროფესიულ სცენაზე დავაყენო. მუსიკოსსა და კომპოზიტორს მაყვალა ხორბალაძე 300-მდე ნაწარმოები აქვს შექმნილი. განსაკუთრებით აღსანიშნავია პატრიარქისადმი მიძღვნილი მისი სიმღერები. მისი ბიოგრაფია ინახავს უამრავ ჯილდოს და შემოქმედებით საღამოს. მას საპატიო გორილის წოდებაც მიენიჭა. ჩემთვის უფრო ყველაზე ის არის, იცით, მისაწვდომია ეს მისი ხელოვნება, მისი შემოქმედება არის ძალიან მრავალფეროვანი. ის მაგას აქვს დაწერილი, ესე იგი, საესტრადო სიმღერა 300-მდე. რასაკვირველია, კლასიკური ნაწარმოებით. ეხლა გადაწყვიტა ბავშვებს მიუძღვნას პატარა საფორტეპიანო პიესები, ვალსები, მაზურკები. ძალიან მელოდიურია. მის სიმღერებს რასაკვირველია კლასიკური ნაწარმოები, როგორც ესტრადა, ასევე კლასიკური ნაწარმოები, ვოკალისტები, საოპერო ოპერის თეატრის მომღერლები ასრულებენ. Thank you.
მუსიკოსი კი უდიდეს ჯილდოებად საკუთარ მოსწავლეებს, აღსაზრდელებს ასახელებს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ალექსანდრე ზაზარაშვილის ბოლო წარმატება, რომელიც მან იტალიაში მოიპოვა. ეს არის ჩემი დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება. საერთოდ როცა ვხედავ ბავშვების ანთებულ თვალებს სცენაზე, ჩემი ბავშვობაც მაგონდება, თითქოს ამ ბავშვობასაც ვიხანგრძლივებ და ორმაგად ბედნიერი ვარ, როცა ასეთი დიდი შედეგია. ეს იშვიათია, რომ სიმღერის ქვეყანაში, როგორიც არის იტალია, მსოფლიოში რომ საოცარი მომღერლები ყავთ, აი იქ გამარჯვება, იქ მიიღო პირველი პრიზი, ათასლარიანი დაფინანსება და შემოთავაზება, რომ უფასოდ ისწავლოს, ეს იშვიათად ხდება. და ვინაიდან ამ დიდ გამარჯვებაში მაქვს თუნდაც მცირე წვლილი შეტანილი, ვარ ძალიან ბედნიერი. ალექსანდრე ზაზარაშვილი, რომელმაც იტალიაში ძალიან გვასახელა, ესეთი პატარა და ესეთი წარმატებული ბავშვი, ჟიური ფეხზე ადგა და ტირილით ეგებებოდნენ მის გამოსვლას. და სხვათაშორის კიდევაც გვითხრეს, რომ როცა გაიზრდებოდა ალექსანდრე და რაღაცა გარკვეულ ეტაპს გადალახავს, მისთვის ღია არის ამ აკადემიის კარი, სადაც ჩვენ ვიყავით მიწვეული. მარდა დეგებზე ვიყავი იტალიაში მაყოლა მასწავლებელი კლასიკური განხრით და ავიღე პირველი ადგილი ამ ფესტივალს, ფესტივალ კონკურსზე, ერქვა Future Star, მომავლის ვარსკვლავი, და გავიმარჯვე, ავიღე პრემია, ასევე პირველი ადგილი და შემოთავაზება, რომ ვისწავლო იტალიურ სკოლაში. კი, ბულგარეთშიც ვიყავი, იქაც მიხარბიცოდი თუ კონკურსში ვიღებდი მონაწილეობას, ჩასული ვიყავი დასასვენებლად და როცა უკვე კონკურსი დაიწყო და უკვე როცა დაჯილდოებამდე მივიდა საქმე, რომ ვიდექი და გამოაცხადეს, რომ გრან-პრი იყო ჩემი, ასე ვიდექი და რა, უკაცრავად რამე მომესმა, ანუ ესეთი რაღაც ემოციები მქონდა და ძალიან გამიხარდა. აბსოლუტურად ყველა გამარჯვება იყო ძალიან დიდი სიხარული. არდადეგებისა და დიდი გამარჯვებების შემდეგ ალექსანდრე სკოლაში მუსიკის პედაგოგთან ერთად მივიდა. მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ მუსიკის კუთხით არა, სკოლაშიც აქვს მას საკმაო წარმატებები. არის წარმატებული მოსწავლე, არის მეგობრული, ენერგიული, საერთოდ პოზიტიური ადამიანი. და მეიმედება, რომ ალექსანდრე ამ გზას, სადაც ახლა ნაბიჯებს გადადგამს თავის მომავალ პროფესიაში, დიდ წარმატებებამდე მივა. მეიმედება ის, რომ ის იქნება თავისი სკოლის, სოფლის და საერთოდ საქართველოს კარგი წარმომჩენი ადამიანი, რომელსაც ამაყად შეეძლება თქვას, რომ ამ წარმატებებში თავის ნიშთან ერთად რაღაცა წვლილი შეიტანა სკოლამ და იმ ადამიანებმა, რომლებიც მხარში უდგნენ. მას მე ვარსკვლავ ბიჭუნა შევარქვი, ვეძახი, მაგრამ ეხლა მე მგონი, რომ რახან მან იტალიაში რომ გაიმარჯვა ამ უდიდეს, რა ვიცი, ლუჩიან პავაროტის ქალაქ ქვეყანაში, ალბათ ეს მსოფლიოსაც დაიპყრობს და უფრო დიდი ვარსკვლავი გახდება. და მისი იმედი გვაქვს, ეს არის განძი, როგორც ოჯახის, ასევე სკოლის უდიდესი ვარსკვლავი იქნება. და მე პატარა ერთი სტროფი არის, რაღაცა ლექსი მიუძღვენი,
რომ ალექსანდრეს ნაბიჯებზე სკოლამ ბევრი იზრუნა. მალე მსოფლიოს დაიპყრობს ჩემი ვარსკვლა ბიჭუნა. მინდა ყველა იმ ადამიანებს მოუხადო მადლობა, ვინც ჩემი შვილის წარმატებაში და წინსვლაში პატარა წვლილიც კი შეიტანეს. ძალიან ბევრი ადამიანები დაგვიდგნენ გვერდში. მადლობას მოუხდი ქალბატონ მაყალა ხორბალაძეს და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქარელის მუნიციპალიტეტს საზაგულიაშვილს, რომელმაც მისი ძალიან დიდი დახმარებით ალექსანდრე შეძლო ვერ წასულიყო, ან თანხებთან იყო დაკავშირებული. ცოტა რთულია მიჭირ საკუთარ შვილზე ისაუბრო, მაგრამ ძალიან გახარებული ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ ალექსანდრეს წარმატებები. ასეთი გამორჩეული ხმა 55 წელი მუშაობ, არ შემხვედრია და აი დიდი სიამოვნებით მუშაობ მასთან. და საოცრად მუსიკალურია, დიდი დიაპაზონის, ძლიერი ხმა და რაც მთავარია, ათვისების უნარი აქვს ძალიან სწრაფი. უყვარს სიმღერა, სცენა, ამას შინაგანად განიცდის, გრძნობს. მე როგორც უკრავ ვცდილობს, რომ აი ესეთი ფრაზირებები გააკეთოს და უსიტყვოთაც უგებთ ერთმანეთს. სულ რამდენიმე წელია ჩემთან არის და ღვაწლმოსილ პედაგოგს მაყვალა ხორბალაძეს და ახალგაზრდა ნიჭიერ მომღერალს ალექსანდრე ზაზარაშვილს წინ კიდევ ბევრი გეგმები აქვთ და ახალი კონკურსებისთვის ემზადებიან, რათა მსმენელი და მათი შემოქმედების თაყვანისმცემლები კიდევ უფრო გაახარონ.